დილა მშვიდობისა საქართველო. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. კლიმატის ცვლილება მთელი მსოფლიოსთვის საკმაოდ დიდი გამოწვევაა, სწორედ ამიტომ გახდა აუცილებელი ამ ცვლილების ადაპტაციისკენ მიმართული ღონისძიებების განხორციელებაც სხვადასხვა სექტორში. ამისთვის გაკეთდა 7-წლიანი პროექტი, რომელშიც რამდენიმე მუნიციპალიტეტია ჩართული. უფრო დეტალურად ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ნათია იორდანიშვილი ისაუბრებს. დილა მშვიდობისა, ქალბატონო ნათია. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ სტილიდან და საკმაოდ კარგით მნიშვნელოვანი თემა, რა თქმა უნდა. აი ამ პროექტის შესახებ, რატომ გახდა საჭირო და რა პროექტია, უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ, თუ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის. დიახ, ეს არის ნამდვილად, შეიძლება ითქვას, უპრეცედენტო პროექტი სექტორის ისტორიაში, სექტორის განვითარების ისტორიაში. როგორც ახსენეთ, 7-წლიანი პროექტი ძირითადად მიმართულია ტყის სექტორის მართვის და ტყის სექტორის რეფორმის გაუმჯობესებისაკენ და ის სამ-სამიზნე რეგიონს და 8 მუნიციპალიტეტს მოიცავს. მოგეხსენებათ, კლიმატის ცვლილება და მისგან გამოწვეული უარყოფითი შედეგები აღარ არის მითი, შესაბამისად არც ჩვენ ქვეყნისთვის არ გახლავთ ეს იოლი საქმე, ხოლო თავისუფლი ტყეები გახლავთ ის რესურსი, რომელსაც შეუძლიათ გავლენა მოახდინონ კლიმატის ცვლილების შერბილებაზე და ასევე ემისიების შემცირებაზე. სწორედ ამას ემსახურება პროექტი. 7 წლის განმავლობაში განხორციელდება, როგორც უკვე ახსენე, სამიზნე რეგიონში, თუმცა არ ნიშნავს, რომ ის განმიღებული შედეგები არ იქნება გავრცობილი ეროვნულ დონეზე ყველა რეგიონში. სამი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტისაგან შედგება და სხვათა შორის უნდა ვახსენო, ეს არა მხოლოდ თქვათ კომპონენტების დატვირთვის და ღონისძიებების სიმრავლით არის გამორჩეული ეს პროექტი, უპრეცედენტოა მათ შორის ფინანსურათაც. ჩვენ კლიმატის მწვანე ფონდიდან მოვიპოვეთ 33 მილიონი ევრო გრანტის სახით, ამას დაემატა გერმანიის მთავრობის მიერ კონტრიბუციით 10 მილიონი ევრო, ხოლო შვეიცარიის მთავრობიდან 4 მილიონი ევრო. აღსანიშნავია ისიც, რომ ამ 7 წლის განმავლობაში ქართული მხარე საქართველოს შედის დაახლოებით 130 მილიონი ევროს ოდენობით, ანუ ჯამში თითქმის 175 მილიონზეა საუბარი. და როგორც უკვე ვახსენე, სამი მნიშვნელოვანი კომპონენტი. პირველი, ეს გახლავთ ტყის მართვის გაძლიერება, რაც მოიცავს არამხოლოდ თქვათ ადამიანური რესურსების შესაძლებლობების გაზრდას და იმ უწყებების შესაძლებლობების გაძლიერებას, რომლებიც ტყის მართვასა და ზედამხედველობაში არიან ჩართული, არამედ ყველა სახის სატყეო ღონისძიების განხორციელებას ამ სამიზნე მუნიციპალიტეტში, მათ მასშტაბების ზრდას, დაწყებული სატყეო გზების მოწყობით, ტექნიკა აღჭურვილობის შეძენით, თუ ტყის აღდგენისა და გაშენების ღონისძიებების განხორციელებით. მეორე კომპონენტი გახლავთ არანაკლებ მნიშვნელოვანი და გულისხმობს ენერგოეფექტურობის გაძლიერებასა და ალტერნატიული საწვავი ბაზრის განვითარებას. მოგეხსენებათ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა ჯერ კიდევ რჩება მოსახლეობის მაღალი დამოკიდებულება სათბობშეშაზე და ამ კომპონენტის ქვეშ მოიაზრება როგორც იმ მეწარმეების გაძლიერება, რომლებიც ბრიკეტებს და პალეტებს ამზადებენ ტყის ნარჩენისგან ან ენერგოეფექტურ ღუმელებს, ასევე მოსახლეობის სუბსიდირება იმისთვის, რომ მათთვის ხელმისაწვდომი გახდეს ეს ტექნოლოგიები. ხოლო მესამე კომპონენტი, ეს გახლავთ ადგილობრივი თვითმმართველობის შესაძლებლობების გაძლიერება. მოგეხსენებათ, ტყის ახალი კანონმდებლობა გულისხმობს უფრო მეტ ჩართულობას ადგილობრივი ხელისუფლებისა ტყის მართვის პროცესში, შესაბამისად მათ დასჭირდებათ მხარდაჭერა ცოდნის გაძლიერების თვალსაზრისით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობებია ტყის მერქნული და არამერქნული რესურსებით ღირებულების ჯაჭვის განვითარების თვალსაზრისით, რაც გულისხმობს იმას, რომ გაჩნდება მეტი შესაძლებლობა ადგილზე სოფლად მოსახლეობისა და კერძო სექტორისთვის, როგორც ტყის არამერქნული რესურსების, ასევე ეკოტურიზმთან დაკავშირებული საქმიანობის განვითარების თვალსაზრისით. ძიმა, ძალიან ისე დეტალურად ახსენეთ ყველაფერი და ძალიან უღმესი მადლობა, მინდა წარმატება გისურვოთ, რა თქმა უნდა.